ხვალ ფეხბურთში 24 ჩემპიონატის პირველი ლიგის მეორე წრის თამაშები იწყება. ფოთის კოლხეთი გასვლით მატჩს ოზურგეთის მერცხალთან გამართავს. გუნდმა შეკრება დუშეთში გაიარა და არაერთი ამხანაგური მატჩი ჩაატარა. ფოთის კოლხეთი გასული წრის მონაცემებით სატურნირო ცხრილში პირველ ადგილზეა. ხვალიდან კი ქულების ათვლა განახლდება. გუნდის მწვრთნელი ნუგზარ თვარაძე ამბობს, რომ 4 ფეხბურთელი ტრავმირებულია, 2-ს კი გაფრთხილება აქვს. თუმცა მისივე თქმით გუნდის წარმატება გარდა უალია. ძალიან მონდომებული არიან ბიჭები და განწყობა ძალიან დიდია, სურვილი აქვს და შემადგენლობა არ გვყავს ოპტიმალური, მაგრამ ამის მნიშვნელობა რა აქვს ბიჭებს აქვს შეგნებული ის რა ვალდებულება აიღენ მისთავზე და იმედი გვაქვს იმის რომ ხვალინდელი თამაში წარმატებით ჩავატარებთ და პირდებით პოსმალტერს რომ თამაში იქნება დადებითად გაწყვეტილი. 6 მარტს ფოთის კოლხეთს საშინაო თამაში აქვს და წალენჯიხის კურსს შეხვდება. იმის გამო, რომ ფოთის ცენტრალურ სტადიონზე სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს, მატჩი ლანჩხუთში გაიმართება.